დიახ, დაიწყებთ. პაციენტ მარიამ ცხვარაძეს, რომელსაც დიაგნოზი ჰქონდა დასმული დესმოიდი მენჯბარძაყის მიდამოში, მოგვმართა ჩივილებით, რის აი სახლიდან მედი არ არის პრობლემა. ხო, ვირიგე ახლა. პაციენტ, მე ჩართი ახლიდან? ჩართულია. პაციენტი მარიამ ცხვარაძე მოგვმართა ჩივილით სიმსივნის არსებობა მენჯბარძაყის არეში. ჩატარებული გამოკვლევებით დაუდგინდა მას დესმოიდური ტიპის სიმსივნე, რის შემდგომ დაიგეგმა მასშტაბური ოპერაცია. ოპერაციის ხანგრძლივობა 5 საათი გაგრძელდა და წარმატებით ჩატარდა, ამოკვეთილი იქნა სრულად საღი ქსოვილების ფარგლებში არსებული სიმსივნე. ამჟამად პაციენტი გადის თავს გრძნობს კარგად, გადის რეაბილიტაციას. თავის ოპერაციის შემდგომი გართულებები აბსოლუტურად არ აღინიშნება. всё.